მოგესალმებით ყველას, ეს რუბიტა რო არქია, მე რუბი ვარ. დღევანდელი ჩვენი საჯარო კაშლის თემა იქნება ფიქრი, გრძნობა, მოქმედება. გავიხსენოთ კლასიკა. ყველაზე მოთხოვნადი სამი კითხვა, თუ რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას მოიმოქმედებს. დღეს ირჩევთ პოზიციას თქვენი მეორე ნახევარის ზოდიაქოს ნიშნის მიხედვით. პირველ პოზიციაზე გვეყოლება თასების მეფე, ეს არის იგივე სტიქია წყალი, თევზები, კირჩხიბი, მორიელი. დღეს მეორე პოზიციას დაიკავებს სტიქია მიწა, ესენი არიან თხისრქა, კურო, ქალწული. მესამე პოზიციაზე დღეს იქნება ჰაერი, მერწყული, ტყუპები, სასწორი. და მეოთხე პოზიციაზე დღეს იქნება სტიქია ცეცხლი. შეგახსენებთ, რომ ესენი არიან ლომი, მშვილდოსანი, ვერცი. ირჩევთ თქვენს მეფეს. დავიწყოთ პირველი პოზიციის განხილვით. და ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენზე თასების მეფე. ანუ კირჩხები, მორიელი, თევზები. მისი ფიქრით, თქვენთან ურთიერთობა მარტივი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი თვისებები გაქვთ საერთო, შეიძლება სტიქიურად თქვენს იყოთ კირჩხიბი, მორიელი, თევზები და აქედან გამომდინარე ბევრი საერთო გქონდეთ, ზოდიაქოზე მაინც რომ არ, ასე ვთქვათ, კონცენტრირდეთ, რადგან საჯარო კაშლა არის, შეიძლება გქონდეთ მასთან ძალიან ბევრი დაახლოებული თვისებები და ზუსტად ეს გიზიდავთ და განგიზიდავთ ერთდროულად. ანუ ამ ადამიანის თვალში, ფიქრში, უბრალოდ თქვენთან ურთიერთობა მარტივი არ არის, იმიტომ რომ შეიძლება გქონდეთ ძალიან ემოციური ხასიათი, შეიძლება გქონდეთ ხასიათი, როდესაც ძალიან მარტივად ფეთქდებით, მარტივად იბუტებით, მარტივად ავლენთ ემოციებს და ყოველთვის უწევს, რომ რაღაც გააკონტროლოს თქვენთან, თუმცა თქვენთან ურთიერთობა არის მისთვის ძალიან დიდი ადრენალინი, ანუ ფიქრებში ამბობს, რომ თქვენ მას ძალიან გავხართ, მაგრამ თქვენთან ურთიერთობა მარტივი არ არის და აქედან გამომდინარე თავის თავშიც დაფიქრდა, რამდენად რთული იქნება თქვენთვის მასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ თქვენ ერთმანეთს გავხართ. ანუ რაღაცა შეიძლება ხშირად კამათობთ, შეიძლება ხშირად გაუგებრობებში ხართ, მაგრამ მაინც ემოციურად ერთმანეთს ავსებთ. ანუ რაღაც ორმაგი სტანდარტის ურთიერთობა გაქვთ, როგორც კატა და თაგვი. მუდმივად ომი, მაგრამ ერთმანეთთან ახერხებთ რაღაც მომენტში თანაცხოვრებას, თავი ერთმანეთი არ შეჭამოთ. რას გრძნობს თქვენს მიმართ? გრძნობებს საუბარი არ უყვარს, ამ ადამიანს არ უყვარს, ან მალე შეუძლია რომ ემოციები დაკეტოს, დახუროს, გულში ჩაიკეტოს და იქ არავინ უნდა შეუშვას და დაანახოს, მაგრამ თქვენთან გრძნობები აქვს ძალიან ცვალებადი. თვითონაც მალე ეცვლება ხასიათი, ცვალებადი იმიტომ აქვს, რომ როდესაც გაბრაზებული არის, შეიძლება საათობით იჭდეს ცალკე, საერთოდ არ გაჩვენოთ არანაირი ემოცია, დისტანცირდეს, გაიქცეს, მაგრამ როგორც კი კარგი პერიოდი გაქვთ ურთიერთობებში, დაიუღაროს ემოციებით, იყოს რომანტიული, გაჩუქოთ მზე, მთვარე, ვარსკვლავი და ყველაფერი, რაც იმის გარშემო მოტრიალებს, მაგრამ აქ ემოციები და გრძნობები დამოკიდებული არის, როგორ, ასე ვთქვათ, ურთიერთობის ტიპს შესთავაზებთ. ანუ აქ ადამიანი არ არის, რომელსაც უკეთი ავარდისფერი თვალე და უპირობოდ უყვარს ვიღაც. თუ გინდა რომ მე კარგად მოვიქცე, ემოციები გაჩვენო და სტაბილური ემოციები მოგცე და მიყვარდე, ამისთვის რაღაც ჩემთვის უნდა გააკეთო. აი ეს პრინციპი აქვს მას ემოციებში, ესეთი
სიყვარული შეუძლია. ანუ შეიძლება უყვარდეთ და 3 წელი გავიდეს და მისგან ერთი SMS-იც არ მიიღოთ, თუ კომფორტი არ დახვდა ურთიერთობაში. რას მოიმოქმედებს? ну აქ ადამიანი მოქმედებაში დაგანახებთ რომ თქვენისთვის ნომერ პირველი საზრუნავი ხართ რომ თქვენთან ურთიერთობა ერთი დიდი ადრენალინია რომ თქვენთან ურთიერთობა არის ყველაზე მაგარი გამოცდილება რაც კი რამე ჰქონია ეს არის პაემანი, სადაც ბევრს ისაუბრებს თავის ემოციებზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩაკეტილი ფაზები აქვს და გაუგებარია ეს ადამიანი ბოლომდე მაინც ექნება მოქმედებაში რომანტიკული გარემო, ექნება გახსნილი ფაზა, სადაც ბევრ საინტერესო ემოციას გაგიჟღერებთ, რასაც თქვენს მიმართ გრძნობს, ექნება თქვენს მიმართ მოქმედება ის, რომ შეიძლება საერთო მოგზაურობა შემოგთავაზოთ, ან შეიძლება რაღაც შორ მანძილზე ერთად წახვიდეთ და სასიამოვნო დრო გაატაროთ. ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება თუ ახლა თქვენგან შორს არის, დაგეკონტაქტებათ და შემოგთავაზებთ გეგმა, სადაც ან თქვენ წახვალთ მასთან, ან თვითონ მოვა თქვენთან და ერთ სრულ დღეს მაინც გაატარებთ. ანუ ეს არ არის 1 და 2 საათიანი შეხვედრა. ეს ადამიანი მოქმედებაში, ანუ გეგმებში არის, რომ თქვენთან სრულად გაატაროს რამდენიმე დღე, კვირა, ან 1 დღე ღამე მაინც. ანუ აქ ამ ადამიანს აქვს გეგმა, რომ თქვენთან გაატაროს უშუალოდ ღამის საათები თქვენთან დაიძინოს თქვენთან, გაიღვიძოს რაღაც ემოციები მოგცეთ, თვითონაც ემოციები თაივსოს და ამ დროს ბევრი დადებითი შეგრძნებები, რასაც ერთმანეთთან განიცდით, სიტყვიერად გამოხატოს. ანუ ამ პიროვნებას სჭირდება უფრო მეტი კონტაქტი და სიახლოვე და ამაზე საუბარი გექნებათ. დაგემშვიდობებით. მოდი ახლა ვნახოთ და განვიხილოთ მონეტების მეფე, რომელიც არის კურო, ქალწული, თხის რქა. მოდი გავიგოთ ამ შემთხვევაში, რას ფიქრობს თქვენზე. ну აქ ადამიანს აქვს ფიქრი, რომ მან ბევრი ემოცია მოგცათ, მაგრამ თქვენთან განცდილმა შეგრძნებებმა სიყვარულმა გული გაუტეხა. რატომღაც აქ მოდის ინფორმაცია, რომ ის რაღაცაში სერიოზული კუთხით მოვიდა, სერიოზულად იყო თქვენთან განწყობილი, მაგრამ რაღაც შემოთავაზება მან გრძნობებმა, რასაც თქვენს მიმართ განიცდიდა, საბოლოოდ გული გაუტეხა, გული ატკინა და მტკივნეულ ფაზას გადისახლა. შეიძლება დაშორდით აქედან გამომდინარე ამბობს და ახლა აქვს ის გააზრება, რომ თქვენ ნამდვილად უყვარდით და ახლა ნაინობს და გულის ტკივა ამ ყველაფერზე. ამ წუთას ფიქრი აქვს თქვენს მიმართ კონკრეტული, რომ გრძნობები, რასაც ახლა თქვენს გამო გადის, არის მტკივნეული, ხო? ანუ შეიძლება ახლა დამიწეროთ, რომ პირიქით მან მატკინა და ასე შემდეგ. ну თუ მან გატკინათ, ნანობს და ამის გამო ახლა თვითონ ტკივა, ანუ კარმა დაუბრუნდა, ბუმერანგი დაუბრუნდა და ასე შემდეგ. რას გრძნობს? გრძნობს, რომ თქვენთან ურთიერთობაში, ან ურთიერთობის დროს ძალიან დაკარგა კონტროლი, ზედმეტი გრძნობებისგან გადაიწვა, გახდა უფრო მომთხოვნი, ეჭვიანი ან მკაცრი და შეიძლება ფიქრობ გრძნობა ჰქონდეს, რომ საკმაოდ ეგო ჰქონდა მაღალი, ან ეგო აქვს მაღალი და ხშირ შემთხვევაში გრძნობებში და ურთიერთობებში თავისი პირადი ეგო ან რაღაც ეგოისტური შეგრძნებები ხელს უშლის. ანუ თქვენთან რომ ვერ დალაგდა და გრძნობებმა თავისი კალაპოტი ვერ მონახა, აბრალებს იმას, რომ ძლიერი მიზიდულობა იყო, ძლიერი ეჭვიანობა იყო, ან არის ახლაც და რაღაც მომენტებში თავის ეგოისტურ მიდგომებს ვერ თმობს. რას მოიმოქმედებს? არ იცის რა გააკეთოს? ნერვიულობს?
იცით რა არის რაღაცა პატარა ნაბიჯი მისგან იქნება თუ ახლა კონტაქტზე საერთოდ არ ხართ შეიძლება დაიწყოს ამ ადამიანმა მოქმედება იმით რომ გადმოვიდეს თქვენ სოციალურ გვერდზე ან ფოტო დაალაიქოს ან story დაგილაიქოს რაღაც ესეთი პატარა მოქმედებები სადაც შეამჩნევთ რომ კეთილგანწყობას იბრუნებს თქვენს ასე ვთქვათ სივრცეში შემოდის და თეთრი დროშით მოდის რომ აღარ არის რაღაც ტოქსიკური რომ რაღაც შეცვალა რომ რაღაც გაიაზრა ესეთი პატარა მოქმედებები ექნება თუ ახლა კონტაქტზე ხართ მაგრამ რთული ურთიერთობა გაქვთ რაღაც მომენტებში დაბნეულობას შენიშნავთ ცუდ ხასიათზე ყოფნას შენიშნავთ და ასევე რაღაც მომენტებში შენიშნავთ რომ თითქოს თქვენს დახმარებას ცდილობს ან თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში რაღაც წვლილი შეტანას ცდილობს აი რაღაცა შეიძლება დახმარება შემოგთავაზოთ და თუ რაღაცაზე გადკინათ თავისი მოქმედებებით რაღაც გამოისყიდოს უფრო ესეთი ენერგიები მოდის აქ დაგემშვიდობებით და გადავიდეთ ახლა ჩვენ განვიხილოთ სტიქია რომელიც არის ცეცხლი კვერთხების მეფე შეგახსენებთ ესენი არიან ლომი ბოდიში ეს არის მეოთხე პოზიციაზე გადავედი ეს არის სტიქია ჰაერი ეს არის მერწყული ტყუპები და სასწორი უკაცრავად შემეშალა ვერ დავაკვირდი განვიხილავთ ჰაერის სტიქიას ესენი არიან მერწყული სასწორი და ტყუპები რას ფიქრობს აქ ძალიან ბევრს ფიქრობს ადამიანი თავის თითოეულ ქმედებაზე, თქვენ მოგეწონებათ თუ არ მოგეწონებათ, რა შთაბეჭდილებას დატოვებს, როგორ მიიღებთ მის ნათქვამს, რაღაც მომენტებში ცოტა გაუბედავი არის. შეიძლება აქ მომენტები გქონდეს ამ ადამიანს, რომ ურთიერთობაში ხან აქტიურია, ხან პასიურია და მე ამ ყველაფერზე რომ ესაუბრებით, ფიქრობს, რომ თქვენ მის, ასე ვთქვათ, თავქარიან, ცოტა თავქარიან ბუნებას ბოლომდე ვერ იღებთ, ვერ ეგუებით და რაღაც მომენტებში მე ცდილობს ხოლმე, რომ პატარა საჩუქრით ან ტკბილი სიტყვით ან რაღაც ემოციით ან შეხვედრით გაანეიტრალოს თქვენში გაურკვევლობა და დაგიმტკიცოთ, რომ არა, მე შენ მომწონხარ, მიყვარხარ და თავის ემოციებზე მე უფრო ხმამაღლა ისაუბროს. აი ფიქრში ყოველთვის აქვს, რომ თქვენ მასზე ცუდი შთაბეჭდილება არ შეიქმნათ, თუნდაც იმის გამო, რომ რაღაც მომენტებში უყურადღებო ან რაღაც მომენტებში უცნაურია. რას გრძნობს თქვენს მიმართ? თუ ახალი ურთიერთობა არის, აქ გრძნობის ჩამოყალიბება ახლა ხანს იწყება, ან ახლა ხანს აქვს ეს აღმოჩენა, რომ თქვენს მიმართ გრძნობა გაუჩნდა ამ ადამიანს, ან აქვს ის ფიქრი, რომ ნელ-ნელა გრძნობებში გადასდის ეს ყოველდღიური კონტაქტი ან ურთიერთობა და ყოველ შემთხვევაში აქ თუ ძველი ნაცნობი არის თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება უნდა და გრძნობებთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბება ეწყება, რომ თქვენ ნამდვილად ის ხართ, ვინც სჭირდება ცხოვრებაში და რაღაც მომენტში აქ ორივე შემთხვევაში თქვენთან კომუნიკაცია, თქვენთან ურთიერთობა, თქვენთან გატარებული დრო მიმოწერა იქნება ეს თუ რეალურად სადმე წასვლა იქნება, მას განსაკუთრებულად ასე ვთქვათ, დასამახსოვრებელი არის მისთვის თქვენი თითოეული სიტყვა და განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს. ანუ თქვენი მის გვერდში ყოფნა მისთვის ემოციებს რაღაც განსაკუთრებულ ემოციებს იღებს თქვენგან ამის გვერდიდან. რას მოიმოქმედებს? მოქმედებაში ექნება ის ფაქტი, რომ თუ თქვენ მასზე გაბრაზდებით ან რაღაც მომენტში ან საყვედური თუ გექნებათ ან რაღაც სიცივეს ცივად დახვდებით ან ეტყვით, რომ აი ეს რაღაც არ მომწონს შენთან ურთიერთობაში და ვერ ვიგებ რა გინდა ჩემგან ან თუ რაღაცის ახსნას მოსთხოვთ ან თუ რაღაცაზე სხვანაირი დამოკიდებულებას შეგამჩნევთ, მოქმედებაში ამ ადამიანს ექნება, რომ აბსოლუტურად თავის თავზე აიღოს ის მომენტები, რომ გამოასწოროს ურთიერთობა და
რაღაც მომენტებში შეიძლება თქვენ თუ ცუდ ხასიათზე ხართ ან რაღაცაზე მასზე ბრაზდებით უფრო აქტიური იყოს, ვიდრე თქვათ იმ მომენტებში, როდესაც თქვენ მის მიმართ კარგად ხართ განწყობილი. ანუ შეიძლება ამ ადამიანს ახასიათებს, რომ რაღაცაზე გაგაბრაზოთ და მე თვითონვე გამოასწოროს და ის მომენტები მოსწონს, როდესაც თქვენს კეთილგანწყობას ხელახლა იბრუნებს და ძალისხმევას დებს და ისევ თბილ ენერგიაში გადადიხართ. ანუ შეიძლება განგებ რაღაცაზე გაგახიზიანოთ, რომ მე თვითონ აი ეს შერიგების პროცესი მოსწონს და დიდ ვნებას გრძნობს ამ დროს. აი ესეთი მომენტები ექნება მას. დაგემშვიდობებით. და ახლა კი ნამდვილად განვიხილოთ სტიქია, რომელიც არის ცეცხლი. და ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენზე. კვერთხების მეფე, რომელიც არის ლომი, ვერძი, მშვილდოსანი. ამ ადამიანში ემოციები დუხს, რასაც ქვია რაღაც პიქსი არის მისული, შეიძლება ჰქონდეს რაღაც აკვიატებული აზრი თქვენთან მიმართებაში და ერთი სული აქვს, როდის გკითხავთ და გარკვევს სიმართლეს. აქ ადამიანი შეიძლება ეჭვიანობს, ან შეიძლება ჰქონდეს ისეთი ფიქრი, რომ რაღაც დაუმალეთ და ამის გარკვევაში არის, ოღონდ თქვენთან ჯერჯერობით ამ ყველაფერს არ ავლენს, მაგრამ ერთი სული აქვს, რომ რაღაც არა პირდაპირ გზებით გაარკვევს თქვენს შესახებ და მერე უკვე ამაზე გესაუბროთ. ანუ აქ არის ძლიერი ეჭვიანობა, ან შეიძლება იყოს სიტუაცია, როდესაც თქვენ სადღაც იყავით მის გარეშე და ვერ გეკითხებათ იქ ვინ იყო კიდევ და მეგობრებით ცდილობს რაღაც ფოტოების ნახვას ან ლაიქებს, ან შეიძლება გამომწერები გემატებათ და ნერვებზე ხვდება. რაღაც არის, რომ მასში არის ისეთი ფიქრი, რომ მის გარეშე რაღაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, ან ყოფილმა მოგწერათ, ან ვიღაცასთან დაახლოვდით, ან ახალი მეგობრები ყავთ, რომლებიც საპირისპირო სქესის არის, ან სადღაც გაისეირნეთ და რაღაც დეტალების გარკვევა უნდა, მაგრამ თქვენ ვერც გეკითხებათ, რაღაცების გარკვევაში არის და რაღაც ინფორმაცია სჭირდება კიდევ დაზუსტებით, რომ მერე თქვენთან გაიხსნას და რაღაც გადმოაფრქვიოს და რაღაც სიმართლე გაარკვიოს. აი, აქ არის ფიქრში აკვიატებული ენერგია და ეჭვიანობა. რას გრძნობს? ამ წუთას ძალიან დაძაბული გრძნობები აქვს აქედან გამომდინარე. გრძნობს, რომ თქვენ ვერთ დაგკარგავთ, გრძნობს, რომ თქვენ უნდა გაგაკონტროლოთ, გრძნობს, რომ პანიკური შეტევებივით აქვს, რომ არ მიღალატოს, არ დამშორდეს, სხვასთან არ წავიდეს, სხვა არ აირჩიოს. სუდის მოლოდინი აქვს, გრძნობებში აღელვება აქვს, გრძნობებში ძლიერი ემოციები აქვს, გული აქვს აღჩქარებული. ანუ ამ წუთას მისი გრძნობები არის აბსოლუტურად დაძაბული. ზოგიერთ თქვენთაგანის შემთხვევაში შეიძლება პატარა აგრესიაც კი გამოხატოს, იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს ეჭვიანობა და კონტროლი და მესაკუთრეული გრძნობა და თქვენი გაშვება არსად არ უნდა. ეს შეიძლება იყოს პირდაპირ მნიშვნელობით, რომ სადღაც წასვლა აგიკრძალოთ, ან შეიძლება იყოს გადატანითი მნიშვნელობით, რომ ურთიერთობიდან არ გახვიდეთ. რას მოიმოქმედებს? ეჭვობს. აქ ნამდვილად არის მისი მხრიდან რაღაც შეზღუდვა, აქ რაღაც მოქმედებაში არის, რომ ან მე ამირჩიე, ან ის, შეიძლება ეს იყოს, ან შეიძლება იყოს მომენტი, რომ თუ თქვათ რაღაც შეზღუდვა დააწესა და არ დაემორჩილეთ, ურთიერთობიდან გასვლით დაიმუქროს, ან შეიძლება იყოს მისი მხრიდან ესეთი პირდაპირ თქმა აღიარება, რომ თუ შენ სხვებიც მოგწონს, მოდი და ჩვენი ურთიერთობა გავაჩეროთ. ანუ რაღაც მომენტში შეიძლება გადამეტებული ემოციები ჰქონდეს და მოქმედებაში რაღაც დრამატული იყოს, ან დრამა დადგას და კონკურენციაზე ისაუბროს, ან ურთიერთობაში გარკვევითი ტონი შემოიტანოს, ან კიდევ ერთხელ ვამბობ, რაღაცაზე შეზღუდვები დაგიწესოთ და საკმაოდ დრამატული ემოციური ფონი შექმნას. დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.